თქვენი მოსვლის მიზეზი დღეს ყოველ შემთხვევაში არის თქვენი განცხადება, არასამთავრობო ორგანიზაციების ერთობლივი განცხადება, სადაც თქვენ ამბობთ, რომ კიდევ ერთხელ 26 ოქტომბრის არჩევნები მოქალაქეთა დაშინების, იძულების, ტოტალური კონტროლის ხმის ფარულობის, მასობრივი დარღვევის ფონზე, ძალადობის მოსყიდვის, დანაშაულებრივი სქემების და შემდეგ ჩატარდა, რომ ოცნებამ არჩევნები გააყალბა, რომ ეგ ბევრი პუნქტი გაქვთ ჩამოთვლილი, ამბობთ, რომ ეს სანამკრობლო მისიებმა მტკიცებულებების სახით დადეს, რომ ამ დღეს იყო მოქალაქეების მობილიზაცია, რომ ფაქტობრივად პრორუსულმა ძალებმა კარგია, რომ ქვეყანაში ვერ გაიმარჯვა, ეს ფაქტია და ეს ყველაზე უკეთ იცის თქვენ წერთ ამ განცხადებაში კოალიცია, ყველაზე უკეთ იცის ქართულმა ოცნებამ და მოკლედ თქვენ ამას კიდევ ერთხელ ამბობთ მანამდე, ვიდრე შეიკრიბება პარლამენტი და რა უნდა გავაკეთოთ, სამოქმედო გეგმასავით აქვს აი ამ თქვენს განცხადებას ბოლოს, რა უნდა გვახსოვდეს მანამდე, ვიდრე პარლამენტს გაიფორმებს, საბოლოოდ ლეგიტიმაციას მისცემს ივანიშვილი. მინდა რომ ამ თემებზე ვისაუბროთ უფრო დეტალურად, თუმცა ვიდრე დავიწყებთ ამ თემებზე საუბარს, საინტერესო პოსტი აქვს, გიორგი კანდელა აქვს, ეს არის სოვლაბის მკვლევარი, პოლიტიკაშიც იყო და კარგი კონტაქტები აქვს მსოფლიო მასშტაბით და ასეთი პოსტი უდევს, რომ ნატოს საპარლამენტო ასამბლეაში საქართველოს დელეგაციას კანადამ, სადაც ახლა იმართება ასამბლეის სესია, ვიზებზე უთხრა უარი. ეს აღარ არის ჩვეულებრივი ამბავი, არ მგონია რომ გიორგის გადაუმოწმებელი ინფორმაცია ეწეროს ახლა ამ სტატუსში, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენი საინფორმაციო სამსახური ამ კონკრეტულ საკითხს გადაამოწმებს. ეხა უკვე ვარ ზღვარზე, სადაც ფაქტობრივად არა თუ არ აღიარება ეს სანქციის ტოლფასი, განაცხადია კანადის მხრიდან, როცა საქართველოს ოფიციალურ დელეგაციას არ აძლევს ვიზებს, ხომ, იმისთვის რომ მიიღოს მონაწილეობა სამიტში, უბრალოდ ასამბლეის ერთ-ერთ სესიაში. რა მდგომარეობაში ვართ ახლა? როდესაც არც აღიარება გვაქვს, არც აუღიარებლობა ასე ღიად გაცხადებული ბოლომდე, თუმცა რაღაცნაირად ჩვენი საზოგადოება არის რაღაცნაირად თან გაბრაზებული, თან იმავე ტალღაზე, თან დაღლილი, თან ერთ დღეს ბრძოლის ჟინით შეპყრობილი, მეორე დღეს უკვე იმედგაცრუებული, ბევრი სხვადასხვა ტიპის ტალღა ეჯახება მას. მადლობა ამ შესაძლებლობისთვის და აი ჩვენი ეს განცხადებაც პრინციპში ამას ემსახურებოდა, ხომ, ჩვენ შევეცადეთ კიდევ ერთხელ საზოგადოებისთვის გვეთქვა სადვართ ჩვენ დღეს, ხომ, ანუ და ასევე ვიფიქრეთ იმაზე თუ რა უნდა გაკეთდეს და ვიმსჯელეთ ამაზე და რა თქმა უნდა ამ შეხედულების შედეგად დაიბადა ეს განცხადება, ხომ, ნუ პირველ რიგში მინდა ვთქვა ის თუ რა ხდება საზოგადოებაში, ხომ, ეს დიდი გულის ტკივილი რომელიც ყოველას გვაქვს და არ არის საჭირო ეს დაუმალოთ, იმიტომ რომ საზოგადოების გარკვეული ნაწილი არის ფრუსტრირებული, ეს ხდება იმიტომ რომ ყოველას ძალიან უყვარს თავისი ქვეყანა, ხომ, შენ რომ არ ნერვიულობდე შენს ქვეყანაზე, შენ რომ არ განიცდიდე იმას თუ რა ხდება შენს ქვეყანაში, აი ესეთი მდგომარეობა არ გექნება და მე მგონია რომ აი ეს უნდა გვახსოვდეს. ეს ხო სხვა შემთხვევაში ხა ჩვეულებრივად გავაგრძელებდით ცხოვრებას, არც ვინმე მაგალითად ვიღაცას არ გააკრიტიკებდა, ხომ, აი ეს კრიტიკაც ისე რატო იმას არ შვებით, რატო ამას არ შვებით, ხომ, ანუ ეს ამასაც ხედავდით, ზოგი აზრი არ აქვს ამაზე, საუბრობდა, ხომ, ზოგი მიდიოდა მიტინგზე, ანუ ეს ყველაფერი იმითო ხდება რომ საქართველოს მოსახლეობა ძალიან განიცდის იმას თუ რა ხდება ჩვენს ქვეყანაში და ამიტომ ეს არც უნდა დავმალოთ, ხომ, ეს სხვადასხვანაირი შეგრძნებები და სხვადასხვანაირი გრძნობები მოდის იმიტომ რომ აი მართლა გულის სიღრმემდე ნერვიულობთ იმაზე თუ რა იქნება შემდეგ, ხომ, რა მოხდება ჩვენს ქვეყანაში. ეხლა რაც შეეხება იმას სადვართ ჩვენ, ხომ, ჩვენ პოზიტიური რა საკითხები რო ჩამოთვალოთ არის ის, რომ ხელისუფლებამ ვერ მოახერხა ამ არჩევნების გაყალბება ისე, რომ ვერავინ ეს ვერ დაინახა, ხომ, ანუ ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი მტკიცებულება იმისა, რომ იყოს სპეციალური სქემები, რომლის გამოყენებითაც გაყალბდა ეს არჩევნები და ხა ბოლო პერიოდში რაც გამოძიებებს რასაც უყურებთ, ხო, მედიაში გავრცელებულ აი ამ ინფორმაციას ვხედავთ, რომ მათ საერთოდ არ ქონდა წითელი ხაზები, ხო, ხა ჩვენ
ის ადამიანები, რომლებიც ევროპული ტიპის სახელმწიფოსთვის ვიბრძვით, ხომ, ანუ ჩვენთვის ეს მიუღებელია და აქ მათ უბრალოდ აიღეს და ყველაზე, აი ესე იგი, სოციალურად დაუცველ ადამიანებზე იძალადეს, შეშმობ პირებზე იძალადეს. წარმოიდგინეთ, რა მდგომარეობაში იყვნენ, როდესაც ანუ აი ასეთ რაღაცაზე წავიდნენ თავისი სკამების გამო, ხომ? ამიტომ ესეც არის ის მნიშვნელოვანი, რაც უნდა აღვნიშნოთ. გარდა ამისა, ჩვენ რასაც ვხედავთ დღეს არის ის, რომ არა მხოლოდ გარედან არა აქვს ლეგიტიმაცია ამარჩევნებს, არამედ შიგნითაც არა აქვს, ხო? ანუ ფაქტიურად საზოგადოებაში ერთი აზრია, უმეტესობაში არის ერთი აზრი, რომ ეს არჩევნები გაყალბდა და ეს არჩევნები არ იყო თავისუფალი და სამართლიანი. ამიტომ აქაც გვაქვს ერთობა, ხო? ჩვენ ასევე ვხედავთ, რომ სხვადასხვა ტიპის ჯგუფები გაერთიანდნენ, ხომ? საქართველოს პრეზიდენტი, სხვადასხვა პოლიტიკური პარტიები, არასამთავრობო ორგანიზაციები, სტუდენტური ჯგუფები, ანუ ყველა ცდილობს რაღაცის გაკეთებას, მიუხედავთ იმისა, რომ აი რთული ვითარებაა, ხომ? ანუ ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამ სიტუაციაში ეს ხდება. ხა, რაც შეეხება სამომავლოდ, რა უნდა გავაკეთოთ? ჩვენ ვიფიქრეთ, რომ არის ყველა ჯგუფს აქვს თავისი ვალდებულება ამ ბრძოლაში, მაგრამ ამავდროულად მთავარი ის არის, რომ ყველამ ერთად უნდა ვიმუშაოთ, ყველა უნდა დავკოორდინირდეთ და წავიდეთ საერთო მიზნისთვის. აი ეგ აი ახლა მინდა რომ ჩაგეჭრათ, ნახეთ, რახან თქვენ ამბობთ, რომ საჭიროა კოორდინაცია კიდევ ერთხელ ხაზგასმით. ეს ნიშნავს იმას, რომ კოორდინაცია არ არის. ხომ, ან არის არასაკმარისი, რაც ახლა ამ ეტაპისთვის შეიძლება იყოს დამღუპველი პროცესისთვის. კი, მე მგონია, რომ ეს ასეა, თუმცა საერთოდ ეს არ ხდება, თქვა, ამას ვერ ვიტყოდი, მაგრამ იმას ვამბობ, რომ მნიშვნელოვანია, რომ ერთ მიზანზე შევთანხმდეთ, ხო? ჩვენ უნდა შევთანხმდეთ იმაზე, რომ ჩვენ გვინდა ხელახალი არჩევნები, ხო? ამ ბრძოლაში გვესმის, რომ სხვადასხვა ხედვები, სხვადასხვა ჯგუფებს შეიძლება ქონდეთ, მაგრამ ის, რომ ამას უნდა მივაღწიოთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ყოველ შემთხვევაში ერთმანეთს ხელი რო არ უნდა შეუშალოთ და რაღაცა ისეთი პროცესები არ უნდა გამოვითაროთ, რაც ამ საერთო ბრძოლას ხელს შეუშლის, ეს არის მნიშვნელოვანი და მე მგონია, რომ ეს გარკვეულწილად ხდება, თუმცა არასაკმარისად, კიდევ მეტი უნდა მოვინდომოთ. შეიძლება იმიტომაც, რომ ჯერჯერობით ვერ ჩამოყალიბდა სხვადასხვა ჯგუფი იმაზე, თუ როგორ აღწევს ამ მიზანს, ხომ? ესეც არის, იმიტომ რომ ჩვენც ახლა ჩვენი საქმეებით ვიყავით დაკავებული ამ სადამკვირვებლო მისით და ახლა უკვე ვფიქრობთ, რომ სხვა პროცესებში შევიდეთ, ხომ? რაცაც ქვია აი ამ ადამიანების ინფორმირება, ზოგჯერ აქციები მოწყობაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენი მხრიდან, სამოქალაქო სექტორის მხრიდან, ჩვენ ყოველთვის შევეცდებით, რომ ინფორმაცია გავცვალოთ და კოორდინირებულები ვიყოთ და მე მგონი ყველა მას უნდა გააკეთოს. მეორე საკითხი არის მნიშვნელოვანი, მიუხედავთ იმისა, რომ ლეგიტიმაცია ჯერჯერობით არ მომხდარა ამ არჩევნების, მნიშვნელოვანი არის, რომ მაინც გავაგრძელოთ მუშაობა იმისთვის, რომ თუ კი ვინმე დარჩა, ვისაც კითხვები აქვს ამასთან დაკავშირებით, ხომ? მათთან ვიმუშაოთ, ამ ჯგუფებთან ვიმუშაოთ, მათ შორის საერთაშორისო საზოგადოებასთანაც, ხო? და აი ის, რომ იგზავნება ევროკავშირის მხრიდან აი შემსწავლელი კომისია, სპეციალური დელეგაცია, ხო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომელთანაც მუშაობაც ასევე მნიშვნელოვანია, ჩვენც უნდა ვიმუშაოთ, პოლიტიკურმა პარტიებმაც უნდა იმუშაონ და ყველა იმ ჯგუფმა, რომელსაც მნიშვნელოვანი როლი ქონდა არჩევნების პერიოდში. ანუ ხელისუფლება იძახის ამ საკითხზე და ღელავს ამ თემაზე სხვათა შორის, იმიტომ რომ ეს არ იქნება მარტივი საკითხი, შორის აი მინდა თქვენ განცხადებაში წერია, რომ არც ერთი ხაზგასმით გიწერიათ, ოპოზიციური პარტიის წევრი არ უნდა შევიდეს პარლამენტში. ეს არის მნიშვნელოვანი კომპონენტი და ცოტა ხნის წინ ინტერვიუ ჰქონდა მთავარ არხს პრეზიდენტ ზურაბიშვილთან, მან ასეთი რამ თქვა, რომ თუ დღეს ვინმე შევა პარლამენტში, შევა რუსეთში. ასეთი იყო მისი განცხადება. აქ ერთ სულოვნება არის, აი თქვენ მეტ ინფორმაცია შეიძლება ფლობთ აი ამ კონტაქტების დროს სხვადასხვა ოპოზიციურ პარტიასთან თუ კოალიციასთან, არის იმისი შესაძლებლობა, რომ ვინმე გატყდეს აი ამ პროცესში, როგორ ფიქრობთ? იცით, აი ყოველთვის ადარებენ ხოლმე ამ სიტუაციას 20-20 არჩევნებს, ხომ? და მაშინ იყო თვისობრივად სხვა ვითარება, ჯერ ერთი მაშინაც პრობლემური არჩევნები იყო, ძალიან ცუდი არჩევნები იყო, მაგრამ ეს არჩევნები იმ არჩევნებზე ბევრად უარესი, აი 10-ჯერ, 20-ჯერ უარესი იყო, ასე ვთქვათ, ხომ? ამიტომ ეს ვითარება არის ერთი.
მეორე მაშინ არ ქონიათ პოლიტიკურ პარტიებს გამოცდილება და არც ევროკავშირს, მოდი ასე ვთქვათ, ხომ, გამოცდილება აი ამ პოლიტიკური მოლაპარაკებების საქართველოში, ხომ? მაშინ მაინც არსებობდა იმისი განცდა, რომ თუ კი ევროკავშირი იქნება შესული აი ამ მოლაპარაკებებში და თუ კი ჩვენ შევხედავთ დიდ სურათს, რასაც ქვია დემოკრატიული არჩევნების ჩატარება და თუ კი ჩვენ მოვითხოვთ კონკრეტულ რეფორმებს და ეს ყველაფერი თან მიებმება, ხომ, ევროკავშირთან ინტეგრაციას, ამ შემთხვევაში შესაძლებელია, რომ რაიმე ნაბიჯები გადაიდგას. ხო, მაშინ ახლა მინდა გითხრათ, რომ თავის დროზე, ოდესაც აი ეს ეგრეთ წოდებული შარმიშელის შეთანხმება იყო, რაღაცა გარკვეული ცვლილებები შევიდა კიდევაც, ხო? მაგალითად, იგივე ცესკოს დაკომპლექტების წესი შეიცვალა, ოპოზიციური პარტიიდან მოადგილე დაინიშნა, ხო, დანიშნაც ამ ცესკოს თავმჯდომარის უფრო დანიშნისთვის უფრო მეტი ხმა იყო საჭირო, პროკურორის არჩევის წესთან დაკავშირებით კონსტიტუციური ცვლილებები შემოვიდა, ხო? ანუ რაღაცა ეტაპზე თითქოს წავიდა კიდევაც საქმეზე. დღეს უკვე ასე არა, დღეს ეს ყველაფერი არის გამოცდილი. ამიტომ არის, რომ ევროკავშირი აღარც ცდილობს და არც არავითარ უცა დოკუმენტირებული სამდენი დარღვევა უნდა ვთქვათ, მაშინ არისო და გაღალბების მასშტაბი არისო ასეთი 100,000-ობით ხმის მასშტაბში არისო გადასული. მაშინაც აი ელემენტარულ ყოველთვის ვამბობ ხოლმე ამ მაგალითს, ხომ, როდესაც მაშინ, როდესაც ჩვენ სადამკვირვებლო მისია ორ დამკვირვებლებს სთხოვეს, რომ დაეტოვათ უბანი, ამ სადამკვირვებლო მისიაში დაახლოებით 160 ადამიანი იყო, რომელიც გააძევეს უბნი და რომელსაც ფიზიკურად გაუსწორდნენ, სიტყვიურ შეურაცხყოფას აყენებდნენ და ასე შემდეგ. ანუ თვისობრივად განსხვავებული არჩევნები იყო და თვითონ დამოკიდებულებაც დასავლეთის მხრიდან ოცნების მიმართ არის შეცვლილი, ხომ? იმიტომ რომ ამას წინ მოსდევდა ძალიან ბევრი რამ, მათ შორის დეზინფორმაცია, თავდასხმა ჩვენ დასავლელ პარტნიორებზე, რუსული კანონის შემოღება და ასე შემდეგ, ხომ? ამიტომ თვითონ ამ მისიის გამოგზავნაც ეს არის ზუსტად, რომ ისინი არენდობიან ადგილობრივ გამოძიებას, ხომ? ისინი არენდობიან ჩვენს სახელისუფლებო უწყებებს, ხომ? ისინი ფიქრობენ, რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ დამატებითი ინფორმაცია კიდევ მიიღონ ამ არჩევნებთან დაკავშირებით და თვითონაც ჩამოყალიბდნენ, როგორ შეიძლება კიდე წინ წავიდნენ, ხო, რა ტიპის ურთიერთობა უნდა ქონდეს, რა უნდა, რა გადაწყვეტილებები არის მისაღები და ასე შემდეგ. იმიტომ რომ იქიდან გვესმის ჩვენ ძალიან მკაცრი განცხადებები, მათ შორის საქართველოს უკვე დაიწყეს გადახედვა ურთიერთობის და განსაკუთრებით ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან საერთოდ სანქციების რეჟიმს იღებენ, ხო, ანუ პირველად ჩვენი ურთიერთობების ისტორიაში. ამიტომ აქ თვისობრივად განსხვავებული ვითარება გვაქვს, მაგრამ ამავდროულად ისინი ასევე უყურებენ იმას, ქვეყნის შიგნით მოხდება თუ არა ამისი ლეგიტიმაცია, ხომ? და აი თქვენ როდესაც თქვით, რომ არც ერთი ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი არ უნდა შევიდეს პარლამენტში, ესეც არის ერთ-ერთი ნაბიჯი მაგისკენ, რომ შიგნით არ მოხდეს ამ პარლამენტის ლეგიტიმაცია და რაც არ უნდა ხელისუფლება მილაპარაკოს, რომ მათ ეს არ ანერვიულებთ, ხა დღეს უსმენდი პარლამენტის თავმჯდომარეს და ქართულმა ხალხმა უნდა იზეიმოსო ისეთი ხმით, ისეთი გამომეტყველებით თქვა, რომ რა ვიცი, თვითონაც კი არ ზეიმობს მითუმეტეს ეხლა ქართულ ხალხზე რო საუბრობს, ხო? ანუ მათ ძალიან კარგად იციან, რომ ეს იქნება პრობლემა, რომ ისინი დარჩნენ მარტო და ეს მათთვის არის პრობლემა და მათი ამომრჩევლებისთვისაც პრობლემა არის, ხო? იმიტომ რომ ისინი თავის ამომრჩევლებს არ წმუნდებენ, რომ ისინი არიან დემოკრატები, ხო? ისინი არ წმუნდებენ თავის ამომრჩევლის ნაწილს და უბნებოდნენ, რომ ურთიერთობას არჩევნების შემდეგ დაალაგებდნენ ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ევროკავშირთან. რაც არ ხდება, ეხლა ხედავთ, ყოველი დღე რაც დღე გადის, რაც მეტი დღე გადის, მით უფრო ეძაბება ურთიერთობები ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან. ამიტომ ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ისინი ძალიანაც ნერვიულობენ და რა თქმა უნდა, ეხლა ზოგჯერ აი დღე იწყება იმით, რომ ეხვეწებიან ოპოზიციას, რომ შემოდით პარლამენტშიო, ანუ ფაქტიურად ესეც, ანუ ჯერ ამბობენ, რომ შემოდით პარლამენტშიო, მერე ამბობენ, რომ არ შემოხვიდეთ, არაფერი არ იქნება, მე ისევ შემოდით პარლამენტშიო და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ ისინი არ არიან ეხლა კარგ მდგომარეობაში, რაც არ უნდა ეს ამის მცდელობა ქონდათ, რომ ანახონ საზოგადოებას. მთავარი არის ეხლა ჩვენზე, ანუ ბევრი რაღაც არის შეიძლება. აი თქვენ გიწერიათ კიდეც აქ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია გარეთ დგომა.
შეურიგებლობა მიტაცებული არჩევნების მიმართ და როგორც ჩვენ მოვიქცევთ ისეთ რეაგირება ეკნება საერთაშორისო საზოგადოებას ეს გიწევია თქვენს განცხადებაში როგორც ერთ-ერთი მთავარი პუნქტი ბოლო ნაწილია თქვენი მიმართვის მაინტერესებს ამ თვალსაზრისით ბოლო პერიოდის გამოსვლები რომელიც რაღაცნაირად მუხტის თვალსაზრისით მარტის აქციებთან შედარებით ცოტა განსხვავებულია იძლევა თუ არა აი ამის თქმის შესაძლებლობას რომ აი ახლა ჩვენ ყველაზე მთავარი სადაც არის ქუჩაში დგომით შევძლებთ დავიბრუნოთ უკან წართმეული ხმები მე მჯერა რომ ამის თარი შესაძლებელი ნამდვილად მჯერა ამის აი შეიძლება ბევრს არ ჯეროდეს და ხშირად არის ხოლმე საუბარი რაღაცა გეგმებზე და რა არის გეგმა ხო ანუ ჩემთვის გეგმა აი ჩემთვის აი ეს არის გეგმა ჩემთვის როგორც ამ ქვეყნის მოქალაქისთვის აი ეს მგონია კი მე ჩვენ ხო არასამთავრობო სექტორს გვაქვს გარკვეული ესე ვთქვათ გეგმები ხო იმასთან დაკავშირებით თუ როგორ ვითანამშრომლებთ იგივე ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან რა ინფორმაციას მივაწვდით იქ ხო ძალიან დიდი სამუშაოები კეთდება ხო ჩვენს ცხადია რომ დაკავებულები ვართ მაგრამ როგორც ამ ქვეყნის მოქალაქისთვის მე მგონია რომ აი გეგმა არის ზუსტად ეს კი ბევრნი ვიქნებით, დიდი ხანი ვიდგებით და ჩვენ ამ ბრძოლას მოვიგებთ. არ ვიდგებით, არ ვიბრძოლებთ, ძალიან გაგვიჭირდება. ხო და ამიტომ მე დილით სამსახურში მივრბივარ ხოლმე, მაგაცა ძალიან ბევრ მათ შორის ხა კორუფციასთან დაკავშირებით იქნება თუ სხვა საკითხებთან დაკავშირებით ჩვენ ამაზე ვმუშაობთ ოფისში, მაგრამ საღამოს მივდივართ მიტინგზე და სულ ერთია ხოლმე ჩვენთვის, აი ეხლა უკვე ვინ ჩანიშნავს ამ მიტინგს? ნამდვილად ასია. ანუ ჩვენთვის დღეს მნიშვნელოვანია რომ გამოვხატოთ ჩვენი მოსაზრება, ჩვენი ნება ის თუ რას ვფიქრობთ ამ ყველაფერთან დაკავშირებით.